اساري ساخالي تورمزه داوبروندت პირდაპირ ეთერში უბედური შემთხვევა მოხდა რიკოტის უღელტეხილთან თხევადი აირის გადამზიდავი მანქანა გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ცეცხლი გაუჩნდა დაიღუპა მძღოლი რომელიც წინასწარი ინფორმაციით ირანის მოქალაქე იყო სატურთო ავტომანქანას ტრანზიტული სანომრე ნიშნები აქვს და ირანულ კომპანიას ეკუთვნის აფეთქების შედეგად ცეცხლი გზაზე მდებარე ხეებსაც მოედო შემთხვევის გამო უღელტეხილთან სატრანსპორტო მოძრაობა რამდენიმე საათის განმავლობაში შეზღუდული იყო أرويك تبرلي أروي أرفيري أرويك باترولي أروي وشوش ما كان يبدأ دعوة كتير شرانجيم داوینا خت هایگر ویدکی ویکیدن مودیو دامن کناش شوار دایک بکس دایت اگا داوینا خت چه میتوارد تاکسی اول میره تا ویسی سیستمی تا ویسی میتوت اما ویدا خوک ویتا گاوی کتیت گاوا سری چندا میره ایکرو شوار دا کیده میورد گاز کدای میسما اینرسیام که ور متراشی مقدن داره سیستم داغ ویسرو لاینرسیام و دهتی ات خودمت متراشی گذاه وگدو